მოგესალმებით, ეს გახლავთ გადაცემა ყვითელი მიქსი, მე მისი წამყვანი ქეთა ჩინჩალაძე ვარ და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ადვოკატი, არასამთავრობო ორგანიზაცია ბავშვთა უფლებათა დაცვის ცენტრის ხელმძღვანელი მარი სუსქირიძე. მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით პირველ რიგში? მოგესალმებით, კარგად ვარ, თქვენ როგორ ბრძანდებით? მეც კარგად. მოგვიყევით თქვენი ბავშვობის შესახებ. სანამ ჩემ ბავშვობაზე გადავალ, მინდა მადლობა მოგახსენოთ თქვენ ლამას სტუდიაში მობრძანებისათვის. ასევე ცალკე მადლობა მინდა თქვენ ლამას პროდიუსერს ნატას გადავხადო, იმიტომ რომ ძალიან ესე გვანებიურებს ამ ლამაზი გადაცემებით, ძალიან მომწონს თქვენი ფორმატი, იმიტომ რომ ამ ერთ ფორმატში თქვენ თან სტუმრად არიან მსახიობებიც, ადვოკატებიც, პოლიტიკოსებიც, და ძალიან საინტერესო არის და ამიტომ დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირიქით მადლობა თქვენ, რომ თქვენი პერსონალური შესაძლებლობები ჩვენთან უნდა გამხილოთ. მიუხედავად იმისა, რომ ყველა კარგად გიცნობთ, როგორც საუკეთესო ადვოკატს. დავიწყოთ ბავშვობის შესახებ. მოკლედ ან ზოგადად შემოვიფარგლოთ ცოტა. როგორი ბავშვი იყავით, რა მიზნები ჰქონდათ ცხოვრებაში, თავიდანვე იცოდით თუ არა რომ ეს სფერო გინდოდათ და ზოგადად აი ამ თემებს რომ შევეხოთ. მე ჩემი აზრით ვიყავი ერთი ჩვეულებრივი ბავშვი, არაფერი ისეთი განსაკუთრებული, არ ვიცი, არ მახასიათებდა, ჩვეულებრივი ბედნიერი ბავშვობა მქონდა, მე მგონი ყველა ბავშვობა არის ბედნიერი და მათ შორის მეც მართალია ჩვენი ბავშვობა განსხვავდებოდა ახლანდელი ბავშვობიდან, მაგრამ მაინც ძალიან კარგად მახსენდება და ერთი რაც იყო დამახასიათებელი ჩემთვის ყოველთვის მათ შორის სკოლაშიც, ყოველთვის მიყვარდა პრეზენტაციების სიტყვით გამოსვლა, ქარიზმატული. და ალბათ ამიტომაც ბოლოს განპირობებული იყო ეს ამით, რომ მე ავრჩიე მართლა ისეთ პროფესიას, რაც ფაქტურად ყოველდღიური პრეზენტაციები გვაქვს. დიდი შრომა დაჭირდა ამ კონდიციამდე მისვლას. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი შრომა, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მე არავინ არ მყავდა ამ სფეროს წარმომადგენელი, არც ოჯახში, არც სანათესაოში, ფაქტურად პირველი გზამკვლელი ვივარ, ასე ვთქვათ და ნამდვილად ძალიან ბევრი სირთულეები იყო, ბევრი უსამართლობა იყო, მაგრამ ბევრი კარგი ადამიანიც იყო ჩემს ცხოვრებაში, ვინც მეხმარებოდა, ზოგი ხელს მიშლიდა, ზოგი პირიქით და საბოლოო ჯამში მოვედით აქამდე, სადაც ვართ. ძალიან კარგად გილავთ. თქვენი პირველი საქმე რო გაიხსენოთ? პირველი განცდები, აი რომ შეხვედით პირველი დასაცავი როცა გყავდათ და შეხვედით სასამართლოში სხდომაზე და ემოცია პირველი რაც იგრძენით. ჯერ მოკლედ გეტყვით სულ პირველ ემოციას, ეს იყო პირველად, როდესაც ვისთანაც მე ვიყავი სტაჟირებაზე, ბატონი ომარ მდივნიშვილი, პირველად როდესაც ჩამიყვანა ციხეზე, მაშინ იყო ორთაჭალის ციხე, პატიბარი ვყავდა, რომელსაც ბრალი ედებოდა ყაჩაღობაში და მაშინ ვიყავი პატარა გოგონა, ალბათ 21 წლის და შეხედულებას მქონდა ბევრად უფრო პატარა ვიდრე 21 წლის. და როდესაც ჩამიყვანა და გააცნო ჩემი თავი, ეს იქნება შენი ადვოკატი და იმდენად შოკირებული სახე მიიღო. თვითონ დასაცავმა ხო? და პირველი მახსოვს ბატონო ომარ, ესეთი რეაქცია. დასაცავი არ არისო. და ეს იყო ჩემთვის ძალიან რაღაც ისეთი მუხტი, რომ აი ეს სიტყვა რომ აი ბატონო ომარო ეს ვინ შემომიყვანეო, რაღაც ძალიან დიდი მუხტი იყო ცხოვრებაში. მახსოვს ის საქმე, ისე შევისწავლე, დიდი რამდენიმე ტომიანი საქმე იყო. ყველა ფურცელი, ყველა გვერდი, რომ დამემტკიცებია იმ ადამიანისთვის, რომ ასაკს ამ შემთხვევაში და გამოუცდელობას არ ნიშნავდა. მინდა ვთქვა, რომ მაშინ დადგა გამამართლებელი განაჩენი და ეს ადამიანი სხდომის დარბაზიდან გავათავისუფლეს. ეხლა გილოცავთ გამამართლება განაჩენს. კი ბატონო, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ერთ-ერთი პირველი საქმე და იმიტომ მახსოვს, მაგრამ ასევე პირველი საქმე მქონდა ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც იყო არა მარტო ერთ ადამიანს კი არ ეხებოდა, არამედ მთელ თბილისს ეხებოდა. და არ შემიძლია ამ საქმეზე არ ვთქვა, იმიტომ რომ ჩემ ცხოვრებაში ამ საქმემ დატოვა ძალიან დიდი წარუშლელი კვალი. წარმატებისაც დიახ, ეს მაშინ 2001-2002 წელი იყო და მაშინ შალვა ნათელაშვილს ჰქონდა ესეთი იურიდიული დეპარტამენტი, სადაც ახალი სტუდენტები, ახალი დამთავრებული ბავშვები მიდიოდნენ და პრაქტიკას იღებდნენ. და გავიგე, რომ მზადდებოდა სარჩელი, მაშინ თელასი იყო დაახლოებით 2 წლის შემოსული და ძალიან დიდი საკონსტიტუციო სარჩელისთვის მიმდინარეობდა მზადება, რომ გაუქმებულიყო ეს ოთახის ფართის მიხედვით დარიცხვები და ელექტროენერგიის ტარიფის გაძვირების საკითხი. რა თქმა უნდა, მივედი დიდი სიხარულით მიმიღეს, ჩავერთე ამ გუნდში, ეს იყო რაღაც 4-5 კაციანი იურისტების გუნდი
და დავიწყეთ ამ საქმეზე მუშაობა. ეს არ იყო ერთი ჩვეულებრივი საქმე, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, მასშტაბური, რომელიც ყველა თბილისის მოქალაქეს ეხებოდა. და მახსოვს, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად უფრო ესეთი გამოცდილი ადვოკატებიც იყვნენ ჩართულები, მაგრამ ძალიან დიდი როლი იყო ჩვენიც, იმიტომ რომ ექსპერტები იყვნენ, სპეციალისტები იყვნენ, მის შეკითხვებსაც ჩვენ ვამზადებდით, ძალიან დიდი, ძალიან გახმაურებული საქმე იყო, დიახ. და მახსოვს ძალიან კარგად ის მუშაობა, ეს თვეობით ვემზადებოდით ამ პროცესებში და მოვიგეთ ეგ საქმე. კიდევ ერთხელ იყო ძალიან გრანდიოზული მოგება, მაშინ 10 წლით აეკრძალა მთელას ტარიფის მომატება, ეს ბევრმა ალბათ არ იცის. უღმესი მადლობა ამისთვის. და ვისაც კი ქონდა თბილისში ფიქსირებულად და გადასახადი ყველას ჩამოეწერა. მაგრამ იცით რა იყო სპეციფიკა ამ საქმის? ანუ ავტომატურად ყველას ვერ ჩამოეწერებოდა, მართალია ეს არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი, მაგრამ ამის საფუძველზე ყველას ინდივიდუალურად უნდა შეეტანათ სარჩელი. წარმოიდგინეთ, 2002 წელს ამ ადამიანებს, ვისაც ელექტროენერგია გათიშული აქვთ, ათასობით ლარი დავალიანება, ვერ აიყვანდნენ ინდივიდუალურად ადვოკატებს და ვერ დაწერდნენ ამ სარჩელებს. სახაზინოც არ იყო. არა, მაშინ ასეთ დავებზე სახაზინო საერთოდ არ იყო და ჩვენ გამოვაცხადეთ, რომ ჩვენ დავეხმარებოდით ყველას უფასოდ. და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ალბათ 1 წელი გრძელდებოდა. ამიტომ მინდა ეს გამოვუყვე, ეს არ არის ერთი ჩვეულებრივი მოგებული საქმე. 1 წლის განმავლობაში ოფისთან იდგა რიგები. სადაც 4-5 ადვოკატი ვიჯექით და დილიდან ღამემდე ყველას აბსოლუტურად უფასოდ თითაოდ უწერდით სარჩელებს და მაშინ ჩამოეწერა ათასობით ადამიანს ძალიან დიდი რაოდენობის თანხები. ჩვენი ჰონორარი რა იყო? მადლობა ყვავილებს თუ ვინმე მოგვიტანდა ან ტკბილეულობას, ეს იყო სულ. იცით რა მახსოვს, მაშინ ახლა არც ავტომობილი მყავდა არაფერი და მახსოვს აი 12-ს რო აკლდათ 20 წუთი გავბოდით, რომ მეტროთი უკვე სხვა ტრანსპორტი არ იყო, რომ მეტროთი წავსულიყავით სახლში და დილით ისევე ვიღვიძებდით, ისევე მივდიოდით აღმაშენებელს ოფისში. დაფასდა ეს სიკეთე სხვა კუთხიდან მომიბრუნდა ჯერ ერთი და მეორეც კიდე თქვენ წარმოიდგინეთ ყველას არ ვიცნობ, ვისაც მაშინ საქმე ეს ისეთი დიდი რაოდენობა იყო, ყველას ვერ დაიმახსოვრებდით და დღემდე თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც მივდიოდით ამის წინ მაგალითად საავადმყოფოში ვიყავი რაღაც აბსოლუტურად სხვა საქმეზე და ვიღაც ქალბატონი მოვიდა ეკთანი და მეუბნება, თქვენ ხომ არის უცქირიძე ხართო და მეთქი კი და გახსოვთ თქვენმე სარჩელი დამიწერეთ და 3000 ლარი ჩამომეწერაო და რითი შემიძლია ეხლა დაგეხმაროთო. ეს ფაქტიურად სიკეთე, რომელიც მთელი ცხოვრება მიბრუნდება და მართლა დიდი საქმე იყო და ეს იყო ერთ-ერთი პირველი და ამიტომ არ შეიძლება ამის დავიწყოთ. თავიდანვე ისე დაიწყეთ, ფართო მასშტაბებით დაიწყეთ თავიდანვე და კი, ამის მერე ძალიან ბევრი საქმე რა თქმა უნდა და ისეთი კარგი საქმეები, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი პირველი და რომელიც ფაქტობრივად 1 წელი მაინც გრძელდებოდა ამის ზეიმი, ესე ვთქვათ. და მერე აღნიშნოს დიდი ხანს გაგრძელდა. მაინტერესებს, საიდან გაჩნდა იდეა არასამთავრობო ორგანიზაციის დაფუძნების? რა პრობლემებმა განაპირობა ეს და აი პირადად თქვენამდე საიდან მოვიდა თავიდან? საერთოდ მე ვფიქრობ, თუ დღეს ბევრი პრობლემა ბუნებრივია, მაგრამ ეს ბავშვების უფლებები საერთოდ ცალკე თემა არის და ცალკე ძალიან პრობლემური საკითხი არის, იმიტომ რომ ბავშვები არის ჩვენი მომავალი თაობა და ყველაზე მეტად მათ უნდა გაუფრთხილდეთ, ხო? სივრცეც რო შევუქმნათ რა. კი, აუცილებლად და ამიტომ ეს პრობლემა იყო, არის და ალბათ იქნება ძალიან დიდხანს, თუ ჩვენ თვითონ რაღაცა არ გავაკეთეთ. თითოეულმა ჩვენთაგანმა რაღაც წვრილი არ შევიდა თამაში. აქედან გამომდინარე, როდესაც უკვე მიიღო საქართველოს პარლამენტმა ბავშვთა კოდექსი გვეღირსა და როდესაც უკვე დაიწყო აკრედიტაცია მოსამართლეების პროკურატი, ყველა შეეძლო დაეკითხა ბავშვი რაღაც. ეხლა ეს რამე აღარ ხდება, ანუ რაღაც პატარა წინგადადგმული ნაბიჯი გვაქვს, თუ არა გაქვს შესაბამისი ცოდნა, შესაბამისი კვალიფიკაცია ბავშვთან უკვე ვეღარ ურთიერთობებ და მეც და ჩემმა მეგობრებმაც ეს აკრედიტაცია გავიარეთ და სხვათა შორის იდეა პირველი წამოვიდა ჩემი მეგობრიდან, ქეთი უტიაშვილი, რომელიც მოვიდა და მითხრა, რომ მარი ეს სფერო არის ჯერ ძალიან ისეთი არ არის მიუხედავი და რაღაც უნდა გავაკეთოთ, რაღაც უნდა შევქმნათ, რომ ბავშვებმა იცოდნენ, რომ არის ორგანიზაცია, რომელიც მათ ყოველთვის დაეხმარებათ. და მეც რა თქმა უნდა მოვიწონე და აი ორმა ესე ერთად წავედით და დავაფუძნეთ ეს არასამთავრობო ორგანიზაცია. და ნელ-ნელა ვიწყებთ მუშაობას, უკვე არის მომართვები, არის ხოლმე რა ფორმატში მუშაობთ?
ძირითადად ელექტრონულად გვწერენ პრობლემების. ეხლა ეგეთი თაობა გვერდზე. კი, და ხშირად იცით რა არის, მარტო კანონი და კოდექსი კი არა, თვითონ თაობაც სხვანაირია ეხლა. კოდექსს რო თავი დავანებოთ, ანუ ძალიან განსხვავებული ბავშვები არიან, დიახ და ეხანდელი ბავშვებისთვის უკვე პრობლემა არასაც ჩვენ მაგალითად ვერ გავაკეთებთ ალბათ ვერასოდეს, ეხლა ბავშვი მივა დაჯდება კომპიუტერთან და ისე მოგწერს, რომ შეიძლება სულ 400 თავის მშობელს გეტყვის, რომ ეს პრობლემა მაქვს და დამეხმარე. კი, დამოუკიდებელი ბავშვები. დიახ და ძალიან კარგი თაობაა, მე ძალიან მომწონს ეს თაობა. კი, მეც იმედი მაქვს, რომ ანუ თავიდან გიქონდეთ, ჩვენზე გქონდეთ იმედი, რომ ჩვენ შევსწავლით რაღაცას, საქართველოს ჭირდება აუცილებლად ისეთი თაობა, რომელიც შეძლებს, რომ შექმნას უბრალოდ სივრცე, რასაც ქვეყანა ერქმევა და სადაც თავისუფლად შეგიძლია განათლების მიღება, ბავშვის აღზრდა, გაზრდა და შემდეგ საქართველოს საამაყო მოქალაქედ ჩამოყალიბება. ნამდვილად. და თქვენი მსგავსი ორგანიზაციები ნამდვილად კარგია და ნამდვილად წარდგება ჩვენ მომავალ თაობას დარწმუნებული ვარ ამაში. რა გაკეთდა ამ კუთხით თქვენს არასამთავრობო ორგანიზაციაში, რაიმე პროექტი თუ განახორციელეთ, როგორ განვითარდა და როგორ დასრულდა? ხო, ანუ პროექტის დასრულებაზე ჯერ ადრე არის საუბარი, იმიტომ რომ ეს ახალი ორგანიზაცია არის და ეხლა იწყებს ფაქტობრივად ფუნქციონირებას და სულ რამოდენიმე кейსი გქონდა და ეს ახალი თემაა საერთოდ ზოგადად, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ არის ძალიან ბევრი ისეთი საკითხი, რომელიც რამდენი არასამთავრობოც არ უნდა შევქმნათ და რამდენი ორგანიზაციაც პრობლემები ძალიან სერიოზული არის. მე ახლა ამ წუთში არა როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის დაუშვათ ერთ-ერთი ხელმძღვანელი, არამედ როგორც ადვოკატი ვსაუბრობ, რასთანაც მაქვს შეხება ყოველდღიურად და რაც უნდა გადაწყდეს აუცილებლად და გადაწყდეს სახელმწიფოს დონეზე. პირველ რიგში ახლა კი კარგია რომ გვაქვს კოდექსი, კარგია რომ უკვე საგანი შემოვიდა მედია საზოგადოება, რომელსაც ბავშვები სწავლობენ და მეტნაკლებად უკვე იციან თავის უფლებები, სამოქალაქო სამართლის მსგავსად პატარა ბავშვები. კი, რაღაც და ეს არის რაღაც წინ გადადგმული ნაბიჯი, ვერ დავკარგავთ. უბრალოდ რა თქმა უნდა რეკომენდაცია და სურვილი იქნება რომ ეს არ იყოს თბილისში, არ იყოს მაინც და მაინც კერძო სკოლებში, ეს იყოს ყველგან, ყველა საჯარო სკოლაში, ყველა სოფელში, ყველგან ბავშვები ყველგან და იყო თანაბარი, არ შეიძლება მის მიხედვით თუ საცხოვრობს როგორც განსხვავდებიან, აი რომ დავაკვირდეთ და რომ შევადაროთ ერთმანეთს სამწუხაროდ არის ძალიან დიდი განსხვავებები აღზრდასთან მიმართებაში ქალაქსა და სოფელში. ხო, და ეს ძალიან სამწუხაროა, მე ვფიქრობ, რომ განურჩევლად ყველაფრისა, ყველა ბავშვს აქვს ერთნაირი ხელმისაწვდომობა, ერთნაირი განათლება, ერთნაირი ინფორმაციის მიწოდება, ამიტომ აქ უნდა იყოს აქ 1 და 2 და 10 არასამთავრობო ვერაფერს ვერ გააკეთებს, აქ უნდა იყოს სახელმწიფო სერიოზული ჩართულობა. გარდა ამისა, ახლა დავუშვათ და მივახციეთ იმას და ბავშვმა იცის კარგად თავისი უფლება. ჯერ ერთი ამ ინფორმაციის მიწოდებაც ჩემი აზრით უნდა მოხდეს ძალიან ფრთხილად და ძალიან სწორად. იმიტომ რომ აქაც არის ძალიან ისეთი ოქროს შუალედი, რომლის დარღვევაც არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. იმიტომ რომ მე მქონია უკვე შემთხვევები, როდესაც ბავშვმა იმდენად კარგად გაითავისა ეს თავისი უფლებები და იმდენად გონია, რომ ეს მისი უფლება არის უზენაესი უფლება, რომ გონია, რომ იქ კნინდება მშობლის უფლება, ანუ აქ არის ძალიან ისეთი საფრთხილო ზღვარი. იმიტომ რომ ეს უფლება ბავშვმა არ უნდა გაიგოს ისე რომ დავუშვათ მოვიდა არ მეცადინეობს მშობელი ეთქვის რომ დაჯექი იმეცადინე და უთხრას რომ ეს ჩემი უფლებაა და ნუ მელაპარაკე აი ერთი უკიდურესობიდან არ უნდა გადავარდეთ მეორე უკიდურესობაში და ძალიან სწორად უნდა იქნეს ეს ინფორმაცია მიწოდებული ეს ერთი და მეორე კოდექსი კარგია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ მივიღეთ კოდექსი, ბედნიერები ვარ და მორჩავით და იურის სახე კაბინეტში უდევს ეს ჯერ ის სწორად ბავშვისთვის გასაგებენაზე თითოეულ ბავშვს და მივაწოდოთ ეს. და მეორეც, მარტო კოდექსი არაფერს არ უშველის თუ შეიქმნა თუ არ თუ ცოტა სხვა კუთხითაც არ აი ხა ნახეთ ცოტა ხნის წინ, რამოდენიმე დღის წინ ესეთი кейსია. მოდის мама, რომელიც მეუბნება რომ მე მივმართე ყველა სოციალურ ქსელს, მივმართე ყველა ჯობჯი არის თუ რაც არის ყველგან, ყველა ახლობელი ნათესავი, ვეძებ სამსახურს და ვიშოვე მხოლოდ 1000 ლარიანი სამსახურს, დღეს ჩვენთან არის საშუალო დონის სამსახური. ყავს მეუღლე, ყავს 2 შვილი და მეუღლე თხოვს ალიმენტს, გაშორებულია. მამა მეუბნება რომ ძალიან მიყვარს ჩემი შვილები და მინდა რომ ალიმენტი გადავუხადო, მაგრამ 200 ლარზე მე თვითონ ბავშვს ვერ გადავხდი. იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ შევძლები, იმიტომ რომ 2 კრედიტი მაქვს, ის და ახლა წარმოიდგინეთ ბავშვისთვის თვეში 200 ლარი. როგორ კარგათაც არ უნდა იცოდეს ბავშვმა თავისი უფლებები. როგორ ფიქრობთ, აქ ირღვევა თუ არა მისი უფლება? ალბათ კი.
ძალიან ირღვევებთ, რომ იმ ბავშვს ჭამა უნდა, ჩაცმა უნდა, განათლების უფლება რომ აქვს, ის იცხოვა რომ წრეზე უნდა იაროს, სპორტით უნდა დაკავდეს, რა 200 ლარზეა საუბარი, ხო? დედა ბავშვების მოვლით არის დაკავებული სკოლაში, მიყავს, მოყავს, ეხლა მითხარით ყოფნის, ეხლა მამის მხარე დავიჭიროთ, როგორ უთხრა დაცვაზე უარი, როდესაც ეს მამა ყველაფერს ცდილობს, მუშაობს, დადის სამსახურში, მაგრამ ფიზიკურად არ არსებობს. აი გამოსავალი რა, რომელი მხარე უნდა დავიჭირო ამ შემთხვევაში მე, როგორც ადვოკატმა. დავიცვა მამის უფლებები და ყველაფერი გავაკეთო, რომ რეალური თანხა მიცეს ბავშვს და რეალურად 200 ლარი მივაცემინო და მოგებული გამოვიდე ბედნიერი პროცესი მოვიგე? იქ ხო იმ ბავშვის ინტერესი შეილახა, 200 ლარად როგორ უნდა იცხოვროს ბავშვმა, ხო? თუ დედის მხარე დავიჭირო, დავაკისრო მამას ის 500 ლარასაც დედა ითხოვს და მამა იძულებული იქნება საერთოდ მუშაობას თავი დაანებოს და იმ 200 ლარიც დაკარგავს. ამ შემთხვევაში ზარალდება ბავშვი. ანუ ბავშვის უფლებები ეს არ არის მარტო ის რაც კოდექსში წერია, დღეს ძალიან ბევრი პრობლემაა. მენტალობიდან გამომდინარეც ჩემი აზრით ძალიან ბევრი შეუსაბამობა ხდება. ძალიან ბევრი და იცით ეს ყველაზე კარგად ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ეს მხარეც მოდის, ის მხარეც მოდის და საოჯახო დავები და ესეთი დავები, როდესაც არის ბავშვს, როდესაც ეხება, იქ გამარჯვებული ვერცერთ შემთხვევაში ვერ გამოვიდება. ვერცერთი მშობელიც ვერ იქნება გამარჯვებული. არ აიღო საქმე, როგორ უნდა დაეხმარო, ხო? აიღო და კაი გავვიმარჯვე და იმის მოთხოვნა, როგორ გამოვიდე პროცესიდან ბედნიერი და გამარჯვებული, ხო? ან აქ არ არსებობს გამოსავალი თუ არა მარტო კოდექსი არა, უნდა იყოს. მე მგონია, რომ აუცილებელია საქართველოს იქცეს ქვეყანად, სადაც შრომაც დაფასდება ბავშვის უფლებებით და შესაბამისად მშობლებსაც მსგავსი დავები არ მოუწევთ. კი, ანუ ხშირია სამწუხაროდ. ძალიან რთულია დიახ ბავშვის გაზრდა და აღზრდა მით უმეტეს და რა თქმა უნდა, ანუ ორივე მხარეს რაღაცა აქვს ისეთი, რომ ვერც გაამტყუნებ და ვერც მიემხრობი. მაგ დროს მართლაც რომ ბავშვის უფლება ირღვევა. ჩემი აზრით ბავშვებს უნდა გქონდეთ იმის შესაძლებლობა ქვეყანაში, როცა ასე თუ ისე გვაქვს ბიუჯეტი იმისთვის, რომ რაღაცა გამოიყოს და დავეხმაროთ ბავშვებს, ანუ მე არ ვთვლი, რომ ტანსაცმელი და საჭმელი მაინც და მაინც დახმარება განათლებაში. განათლების უფლება, ანუ ყველაზე მთავარია ჩემი აზრით. ფუნდამენტური უფლება და უნდა იყოს უფასო. მე ესე მგონია, იმიტომ რომ ბავშვები, როცა მიიღებენ განათლებას უფრო უფასოდ და ანუ აბარებ, მაგრამ ვერ სწავლობ, იმიტომ რომ შემოსავალი არ გაქვს. როცა უფასოა, აღონ რაღაცა ზღვარი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რომ мотиваცია იმიტომ გქონდეს, რომ ანუ კარგად რო ისწავლო. რაღაცა ზღვარი უნდა არსებობდეს, რომ ბავშვმა თავისით შეძლოს რაღაცების მიღწევა. ნამდვილად. მაგრამ ამაში სახელმწიფო თუ არ დაეხმარა. აუცილებლად, ანუ მე არ მახსოვს ზეიმობდით, რომ ვაი მივიღეთ ბავშვთა უფლებათა კოდექსს, ამით არ გვარდება, არა. იქ რო წერია, რომ შეგა განათლების უფლება, იგივე უფლება შეიძლება იმ ბავშვს, მისი კლასელი რო დადის იმ ცეკვაზე, იმ ცურვაზე, იმასაც უნდა გქონდეს ამის შესაძლებლობა. ის უკვე ბავშვობიდანვე იჩაგრება და უკვე გრული და უკვე ცოტა დეგრადირებული პიროვნებას ვიღებთ. ის რო ხედავს, რომ მისი მეგობარს კარგი ქურთუკი აცვია, კარგი რაღაცა, ის ვერა, ხო, უკვე ფსიქოლოგიური რაღაც მომენტები დგება. ალიმენტს რომ თავი დავანებოთ, ეს კიდე კარგი შემთხვევაა, მამა მაინც ყავს, ურთიერთობა მაინც აქვს, დედა ყავს, ორი იმას მაინც გამოხატავს, რომ რაღაცა. ეხლა წარმოიდგინეთ, რა ხდება ობოლ ბავშვებთან მიმართებაში. დღეს თუ რამე დაემატა, ხო 20, 50, 30 ლარი არ ვიცი, მაგრამ დღემდე 100 ლარი იყო თითო ობოლ ბავშვს სახელმწიფოდან დახმარება. ახლა მითხარით, ამას შველის ბავშვთა უფლებათა დაცვის კოდექსი? იგივე მარტოხელა დედა. მარტოხელა დედებისთვის ანალოგიური დახმარება არის, რომ დედა რომ არის მარტოხელა, რომ ზრდის ბავშვებს და სახელმწიფო ეხმარება 100 ლარით და შენ მიდი და იმ ბავშვს აუხსენი, რომ შენ ხარ აბსოლუტურად დამოუკიდებელი, შენ ყველაფრის უფლება, შენ აი გაშალი ოღონდ ფრთები და მოინდომე და ყველაფერი გააქვს. თან მაგ 100 ლარით უნდა დაიყვანოს სახელმწიფო კონცერტზე, რომლის ნაცვისხეს მილიონობით ლარი. და როცა შეიძლება ლარიც არა, დოლარი ან ევრო, როცა შეიძლება რომ სახელმწიფო ეს თანხები გლობალურად სხვანაირად დახარჯოს და მომავალთაობა აღზარდოს ისეთი, რომელიც თავის ისევ ჩვენ ქვეყანას გამოადგება. შიმშილობენ ბავშვები რეალურად დღეს საქართველოში და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა. მე ვფიქრობ
მოგზაურობა ეს არის ყველაზე პრიორიტეტული პრობლემა, რაც პირველ რიგში უნდა დადგეს. შეიძლება ძალიან ბევრ რამეზე უარი ვთქვათ, მაგრამ რომ ვიცით, რომ ამის გამო ვამბობთ უარს, ყველა ამ როცა პასუხისმგებლობას სწორად აანალიზებს მშობელიც, რა თქმა უნდა, იმ მაგალითად არ შემიძლია მაგალითად არ მოვიყვანო დედა. ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, მე 90-იანის ბავშვი ვარ და ასე თუ ისე გაჭირვებაც მინახავს კარგად ყოფნაც, შრომის შედეგიც და ფასიც. უნდა აუცილებლად მისცეს განათლება მშობელმა. შეიძლება ვერ მოგცეს ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, რაც ყველა შეიძლება ეცვას და ვერ ყიდულობდა, მაგრამ როცა ცოდნა და განათლება გაქვს, აუცილებლად მოვადგე, როცა შენთვისაც, შენი ოჯახისთვისაც და სახელმწიფოსთვისაც შეუცვლელი და კარგი ადამიანი იქნება და პროფესიონალი რა. ამიტომ ეს არის ყველაზე სწორი მიდგომა ეგ არის აუცილებლად. ყველაზე სწორი ინვესტიცია. კი, ზუსტად, კი, რაც უფრო მეც ჩადებ მაგ საკითხში, უფრო მეც ამოიღებ. რა თქმა უნდა. მარტო ოჯახისთვის არა ვთვლი, რომ სახელმწიფოს აუცილებლად ჭირდება განვითარებული და ჯანსაღი მომავალი თაობა. აუცილებლად და ამიტომ ეს პრობლემა არის და იმედი მაქვს, რომ რაღაცნაირად ყველამ ერთად რაღაცას უნდა გავაკეთოთ. ახლა ჩვენ ყველა თითქმის აკეთებს ისე, რომ აი ჩემმა თაობამ ვერ გააკეთა და თქვენ გააკეთებთ. აი ჩემი შვილი გააკეთებს მერე. თითქოს რაღაცა უკან მხევით, რაღაცა გვეზარება, აი ორშაბათს დიეტას დავიწყებს ამბავია რა. და ეგ არის ყველაზე ცუდი. მე თქვენ ეხლა თუ არ გავაკეთეთ რაიმე იმისთვის რომ მომავალი თაობა რაღაცა ერთი კუთხე მაინც რო შევცვალოთ, ერთი მხარე რო შევცვალოთ დამოკიდებულებების, არავინ არ დაიწყებს ესე რაღაცის კეთებას რა. ამას ჭირდება ძალიან დიდი ენთუზიაზმი, რომ შეძლო, არ დაგეზაროს და გააკეთო, იმიტომ რომ შენმა შვილმა იცხოვროს ქვეყანაში. დიახ. და სწორედ აი ეს იყო, მაშინ ვიფიქრეთ მე და ჩემმა მეგობარმა და ეს იყო იმ წუთში რაც შეგვეძლო იდეა, რომ მოდი შევქმნათ ორგანიზაცია, სადაც მოგმართავენ და იმ ბავშვს ადვოკატის ძებნა მაინც არ დაჭირდება და რაღაცა ეცოდინება, სადაც სწორად დაარიგებენ, სწორად ახალი кейსებიდან რომელიმე აი ცოტა ისეთი უფრო დამამახსოვრებელი თუ იყო და ანუ აი რომ მოგვიყვეთ რა. იცით რა არის, ახლა ჩვენი ყველაზე ესეთი იმპერატიული რაღაცის არის, ყველა кейსი არის აბსოლუტურად დაცული და არავითარში თან იცით რა არის, ხა უფროსებთან მიმართება შეიძლება ისე თქვა და ისე მოყო, რომ სახელი და გვარი არ თქვა და ის უფროსი გაიგებს, მაგრამ ბავშვის ფსიქიკა ცოტა სათუთი არის და ამიტომ მე რომ რაღაც кейსი მოუყვე, შეიძლება იმ ბავშვის სახელი და გვარი სულ არ ვახსენო და არ ვარ დარწმუნებული, რომ დავუშვათ იქ მეგობრებშიც ვყავს რაღაც და ეს რო ნახოს შესაძლებელი იმდენად დაიტრიბუნოს და იმდენად დაისტრესოს საერთოდ სურვილი გაუქრეს რომ ჩვენთან ურთიერთობა, ამიტომ ჩვენ როდესაც ურთიერთობას ვიწყებთ იმის რომ ეს არის მხოლოდ შენ და მე. და სანამ ცოცხალი ვარ მე და სანამ კარგად ვარ, ვერავინ ვერასოდეს ვერ გაიგებს. და ამიტომ ბავშვთან იმედი ეძლევა ბავშვს ალბათ, ხო? და ამიტომ ბავშვთან ეს ძალიან ესეთი საფრთხილო თემა არის, ეს რომ დიდებს ეხებოდეს, კი ბატონო, მხოლოდ სახელს და გვარს არ ვიტყოდი, მაგრამ ბავშვებთან განსაკუთრებულად ვფრთხილობ. კი, მართალიც ხართ. მომავალში თუ გაქვთ რაიმე დაგეკმელი აი პროექტის ან რამის დიახ, ანუ ხშირად არის ხოლმე რომ დონორი ორგანიზაციები რაღაც პროექტებს დებენ, აბსოლუტურად ყველა პროექტი, რომელიც ეხება ბავშვის უფლებებს, ჩვენ ყველგან ვიღებთ მონაწილეობას, არაერთი უკვე გაგზავნილი გვაქვს მოთხოვნა, რომ გვინდა მონიტორინგები იგივე რაიონებში, იგივე სასამართლოებში როგორ ხდება ბავშვებთან მიმართებაში, მათი თუნდაც გამოკითხვა, ყველაფერი, ძალიან ბევრი პროექტზე გვაქვს შეტანილი, ეს ახალი ორგანიზაცია როგორც გითხარით და ყველგან ყველაფერს ვაგზავნით თუ რამე შეიძლება, რომ მაქსიმალურად რაიმე უფლება მივიღოთ და ამ კუთხით იყოს ჩართულობა. დიახ, და პასუხებს ველოდებით, რაღაცა პოზიტიური მოლოდინი გვაქვს, იმედი გვაქვს, რომ ეს წამოვა, ეს გრანტები და ამის ფარგლებში აუცილებლად არა იმიტომ რომ დაუშვათ ამის ან გაპიარება გვინდა რაღაც არა უბრალოდ გვინდა რომ მართლა ბავშვებს დავეხმაროთ და განსაკუთრებით ფოკუს ჯგუფები ყავს რაიონის ბავშვები. თბილისში მეტნაკლებად მაინც არის ეს შესაძლებლობები და რაიონში უფრო ნაკლებად არის ამის შესაძლებლობა, ამიტომ ძალიან გვინდა რომ რაღაც უბრალოდ შესაძლებლობა მოგვეცეს იმის რომ რაღაც პატარა ფილიალებივით რაღაც გავაკეთოთ რაიონებში, ჯერ პირველ რიგში
ახლო რაიონები მაინც მოვიცვათ, რომ იქაური პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენც რომ ხედავთ, თბილისში უფრო გაბედულები არიან ბავშვები, უფრო კომუნიკაბელურები, უფრო ბევრს ბედავენ. იქ უფრო თითქოს ხათრიანები, უფრო ვერ შემოდიან. ეს მომართვიანობას ძირითადად თბილისში არის და ამიტომ გვინდა რომ რაღაც ცოტა გავხსნათ, იმიტომ რომ ყველა ბავშვია და ყველა ძალიან საყვარელია და ყველა დასაფასებელია. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებთ მაგაში. ახლა რეკლამის დროა ჩვენს ეთერში, დაგიბრუნდებით ბლიც კითხვებით. დაგიბრუნდით ბლიც კითხვებით, მზად ხართ ქალბატონო მარი? მზად ვარ. ბავშვობაში ყველაზე მეტად გინდოდათ რომ მქონოდა ბევრი სათამაშოები. რის გარეშე არ წარმოგიდგენიათ ცხოვრება? ჩემი პროფესიის გარეშე. ის რაც ყველაზე მეტად მოგწონთ საკუთარ თავში? საკუთარ თავში ალბათ მიზანდასახულობა. ის რაც ძალიან არ მოგწონთ? არ მომწონს ალბათ ზედმეტად ლმობიერი და რაღაც ისეთი ვარ ხოლმე ზოგჯერ რაღაცა ემოციური. რა შეცვლით საკუთარ თავში, რა თვისებას ან რას შევცვლი და უფრო ხშირად მექნებოდა ურთიერთობა ჩემ ოჯახის წევრებთან და ჩემ მშობლებთან. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? რისი მეშინია? ჩემ საყვარელი ადამიანების დაკარგვის. რას აფასებთ ადამიანში? რა კონკრეტულ თვისებას თუ არ გაგვთ ეს? ერთგულებას. ყველა ადამიანში. რა გწყინთ ადამიანებისგან? უმადურობა. ნამდვილად საწყენია. ფრაზა, რომელსაც საუბარში თითქმის ყოველდღიურად იყენებთ. არასოდეს არ თქვა არასოდეს. ეჭვიანი ხართ? მეტნაკლებად. ფერი, საყვარელი ფერი? შავი და თეთრი. ინი და იანი, როგორც ვთქვით. წიგნი, რომელიც ბოლოს წაიკითხეთ? ბავშვთა უფლებათა კოდექსი. რამდენი ხნის წინ? ალბათ ერთი სისტემატურად კითხულობ მაგ ბავშვთა უფლებათა კოდექსს. საერთოდ ამ ბოლო დროს სულ კოდექსებს კითხულობ, არა მაქვს იმის დრო რომ სამწუხაროდ, ჩემ და სამარცხვინოდ, ჩემ და სამწუხაროდ, მაგრამ ისე ხშირად ჩვენ და ჩვენ ისე ხშირად იცვლება კოდექსები, ისე ხშირად ვიღებთ ამ ცვლილებებს, რომ დრო არა მაქვს სხვა რამე ვიკითხო სამწუხაროდ. ყავა თუ ჩაი? ყავა. ძალიან ყავა. ძალიან მიყვარს თურქული ნალექიანი. არა, თურქული ნალექიანი. რას გვისურვებდით ჩვენს გადაცემას, რას ვისურვებდით? ან რა რეკომენდაციას მოგცემდით? ძალიან კარგები ხართ, ძალიან მომწონ ხართ და გისურვებთ უფრო დიდ მასშტაბებზე გასვლას და გისურვებთ მშვიდობას და პანდემიის მალე დამთავრებას. დამთავრებას, რა თქმა უნდა. ჩვენც იგივეს გისურვებთ. თქვენს პირად პროფესიულ საქმიანობაშიც, იმაშიც, რომ ბავშვების დახმარება ასე გსურთ. ფართო მასშტაბებზეც კი რომ გასცდეთ, ესეც ძალიან კარგი იქნება და აუცილებლად გაგვეხარდება. და ფიქრობ, რომ ყველაფერი ისე წავა, როგორც თქვენ გსურთ, რადგან მოტივირებული ხართ. გინდათ ნამდვილად ამ პრობლემების მოგვარება და ასეთი პრობლემით ძალიან ბევრი ბავშვია, რომელიც ჩვენი მომავალია და არავითარ შემთხვევაში არც ერთი ნიჭი არ უნდა ჩაკვდეს, ესე ვიტყვი და არ უნდა ჩაქვდეს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.